65 წელი საქართველოს პირველი პრეზიდენტის დაბადებიდან და 23 წელი რეფერენდუმიდან, რომლის საფუძველზეც 1991 წლის 9 აპრილს საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა. თაწმინდის პანთეონში ზვიად გამსახურდიას ხსოვნას პატივი ოჯახის წევრებმა და მოქალაქეებმა მიაგეს. ეროვნული გმირის საფლავი გვირგვინით პრემიერ-მინისტრმაც შეამკო. ზვიად გამსახურდიას სახელს უკავშირდება რეფერენდუმის ჩატარება. როდესაც ყველა მის სახმა ჩვენი თანამოძმების, აფხაზდელის ძმების თანამონაწილეობით საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. სწორედ ამიტომ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მოქალაქეების ვალია, რომ ყოველთვის გავიხსენოთ ზვიად გამსახურდიას სახელი და პატივი ვაგოთ მის სულს. ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის ხსოვნას პატივი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმაც მიაგო. Თარიღთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობის და უმცირესობის წარმომადგენლები დღეს სიმბოლურად არა ქუთაისში, არამედ თბილისში, ყოფილი პარლამენტის შენობაში შეიკრიბნენ და კიდევ ერთხელ გაიხსენეს საქართველოს პირველი პრეზიდენტი. გაიხსენეს ისიც, თუ რა ხდებოდა ზუსტად 23 წლის წინ. მნიშვნელოვანი დღეა დღეს ძალიან, ზვიად გამსახურდია საქართველოს პირველ პრეზიდენტს. დღეს შეუსრულდებოდა 75 წელი, რომ არა ზვიად გამსახურდია, ჩვენ არ ვიცით საქართველოს დღევანდელი ვითარება როგორი იქნებოდა, კაცი რომელმაც საბჭოთა კავშირის არსებობის პირობებში გაბედა და ქვეყნის დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ქვეყნის ისტორია, ზვიად გამსახურდიას მოღვაწეობა, ის უზენაის საბჭოს პირველი თავმჯდომარე, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, ანუ აღდგენის შემდგომ და სიმბოლური ერთ პარლამენტში ხდება ამის აღნიშვნა დღეს და რა თქმა უნდა ის ღვაწლი, რაც ეროვნული დამოუკიდებლობის აღდგენის საქმეში, ეროვნული მოძრაობის გამოცოცხლების და ზოგადად დამოუკიდებლობის მოპოვების საქმეში ჰქონდა ზვიადს, ამას ჩვენ პატივს მივაგებთ, ამას აღნიშნავთ. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ამ დღეს ქართველმა ხალხმა თითქმის ერთსულად დაუჭირა მხარი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას და საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენასთან პირდაპირ და უშუალო კავშირი ჰქონდა ზვიად გამსახურდიას მოღვაწეობას, ამიტომ ჩვენი და მომავალი თაობების ვალია შესაბამისი პატივი მივაგოთ მის სამას. 1991 წლის რეფერენდუმი და 1999 წლის 31 მარტი. ეს ორი მნიშვნელოვანი თარიღი დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით კიდევ ერთხელ აღინიშნა.